ეს ავსტრალიელი ლოიდ ოჰენლენია, რომელიც ამჟამად ფოჩი ოთარქირიასა და ვიოლეტა კუციას მიერ მოწყობილ ბიომეურნეობაში სტაჟირებას გადის. აღსანიშნავია, რომ იგი საქართველოს მთავრობის პირველი მეთაურის ნო ჟორდანია შვილის მიერ ავსტრალიაში ჩამოყალიბებული ქართული ხალხური სიმღერის გუნდის წევრი იყო. მან ფოჩიც მიაკითხა ფოლკლორის ცენტრთან არსებულ ანსამბლ ფაზის და მისი თქმით ქართველებთან შესრულებული სიმღერით უდიდესი სიამოვნება მიიღო. დაახლოებით 2 წლის წინ ჩამოვედი პირველ საქართველოსში და ჩემ ინტერესებში შედიოდა ქართული ხალხური ფოლკლორის შესწავლა. მიმოგზაურე საქართველოს ყველა რეგიონში. წელს გამიჩნდა სურვილი ისე დაბრუნებულიყავი საქართველოში. გადავწყვიტე შემესწავლა ბიომეურნეობასთან დაკავშირებული საკითხები. ლოიდ ოჰენლთან ბიომეურნეობის საფუძვლებს ფოჩი კიდევ ორი უცხოელი ახალგაზრდა ეუფლება. უკვე სამთაზე მეტია, რაც ამ მეურნეობაში ვარ და ვაპირებ 2-3 თვის კიდევ ამ მეურნეობაში გატარებას. ჩემი მიზანია მეტი ვისწავლო ბიომეურნეობაზე და ვაპირებ მომავალში გავაკეთო ბიომეურნეობა ჩემს სამშობლოში, რაც შეეხება სოფლის მეურნეობა საქართველოში. მე ვიყავი სხვა რეგიონებშიც, სვანეთში, ხევსურეთში და ვნახე, რომ ბევრი ახალი ტექნოლოგიები ენერგება, მაგრამ ხალხი მაინც ტრადიციულ მეთოდებს მიმართავს, რაც ძალიან კარგია. And I might say 2-3 months. Adri Arazros mimushavi amsproshi da gadavtsqita megorbetan ertat uprometi ram shemesala biomeurneobase. Sustad arvitsi ramdekhans viknebi sakartveloshi, magram megebuli praktikit zalyak maqopili var. აღნიშნული მეურნეობა ბიოლოგიურ მეცნიერებათა დოქტორებმა ოთარ ქირიამ და ვიოლეტა კუციამ 25 წელზე მეტია დაარსეს. ისინი წლების განმავლობაში აწარმოებდნენ სხვადასხვა ჯიშების გამოცდას, რათა გამოავლინონ ადგილობრივი პირობებისადმი ყველაზე მეტად შეგუებული და უხმოსავლიანი ჯიშები. აღსანიშნავია, რომ მათ პროექტი აწარმოეს საქართველოს ფარგლებში მიიღეს დაფინანსება. სწორედ ამ პროექტის შესაბამისად სათბურების მშენებლობაში არიან ჩართული უცხოელი ახალგაზრდები. მიუღლის ინიციატივით ჩამოყალიბდა 1993 წელს. ეს იყო საქართველოს პირველი ბიოფერმერული მეურნეობა. ეხლა ვარ ჩვენ ძალიან ცნობილი, საღათა ამ კუთხით შეიძლება თაი ეკოლოგიური თვალსაზრისით ჩვენთან ხშირად მოდიან როგორც ადგილობრივი ფერმერები, სტუდენტები, ადგილობრივი ინსტიტუტებიდან ზოგი საწარმო პრაქტიკას გადის, ადის დიპლომებს და მთელი ის უცხოელების ყოლია ძალიან ბევრი. მოვიგეთ გრანტი აწარმოეს საქართველოს პროგრამის ფარგლებში. ხო და მივიღეთ დაფინანსება. ვიყიდე ტრაქტორი, მასალები, მოწყობილობები, რაც არის ყველაფერი. მე დიდი ხნის ოცნება. მე მივსწავლე მოსკოვში, პატისუნბა სახელობის ხალხთა მეგობრობის უნივერსიტეტში და ჩემი სადოქტორო დისერტაცია მქონდა გადაწყვეტილი, რომ ბიოორგანული ნივთიერებების გამოყენებით სოფლის მეურნეობის განვითარება. იმიტომ რომ მარტო მინერალური სასუქები არ იძლევა კარგი ეფექტს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დაავადებებს იწვევს როგორც მცენარეებში, ისე ადამიანებში და ძალიან ბევრი ცუდი შედეგები აქვს მას. ბიოორგანული სასუქების გამოყენება ეს უკვე სხვა არის. ამ შემთხვევაში მინერალურ სასუქს იყენებენ მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი მაგალითად დაჭირდათ დახმარება ან მცენარე დაჩიავდა, ვერ გაიზრდება წესიერად, რომ ცოტა მას მისცეს წამალის სახით, რომ ცოტა მისცეს სტიმული მცენარეს, რომ განვითარდეს. ისე და მეორე ჩვეულებრივი ორგანული სასუქის და მოკიდებულებით ზრდის მცენარეა. სწორედ აღნიშნული ბიომეურნეობაში მოხდა 26 მაისის დღესასწაულის დროს ლაზის სტუმრების მიერ ჩამოტანილი ყურძნის უძველესი ჯიშების დარგვა.